Мы вармеки Савака, 24 წლის, მრბოლელი, тату мастери, гитаристи და მხატვარი. Бавшобидан момцонда ცოტა განსხვავებული რაღაცები და ზოგადად ანუ მიყვარდა ხოლმე რაღაც стереოტიპებს რომ ამსხვრევდი, ანუ ის თუნდაც რომ ქალი საჭესთან ისეთი ვერ იქნება როგორც მამაკაცი, ანუ არ მივესალმები ამას, იმიტომ რომ ჩემ შემთხვევაში ფიქრობ რომ ესე არ არის და ავტოსპორტმა ზოგადად დამაინტერესა, მაშინ როდესაც დაახლოებით 1-2 წლის წინ პირველად ვიყავი შეჯიბრზე და ანუ რა დავინახე რომ ეს პროკლასის დრიფტერები ესე ძალიან ამაღელვებოდა ჩქარა და სანახაო ანუ ჩქარა მოდიოდნენ, ანუ ძალიან ამაღელვებელი იყო ჩემთვის და აი ზუსტად იმ მომენტში გადავწყვიტე რომ ანუ ეს საქმე უნდა მეკეთებინა. Ანუ ესე ვიცი ხო, მარტო რთულ გადაწყვეტებებს ცოტა მარტივად ვიღებ და მარტივად სპირიქით რა. Ორი შეჯიბრები არა და სხვა შეიძლება ისაც ცოტა კარგად. შემიძლია თქვა ეგრე, რა, კარგად ვიარ. ყველაზე რთული, რა თქმა უნდა, არის აი ესე როგორ გითხრა, აი ფინანსები უნდა ძალიან, აი ძალიან დიდი, ასე ვთქვა, თუ არ გაქვს რამხელა პოტენციალიც არ უნდა გქონდეს, დაიკარგები რა. ხო და ანუ ეს არის ყველაზე რთული ჩემთვის, იმიტომ რომ ვფიქრობ, რომ პოტენციალიც მაქვს, მონდომებაც მაქვს და ეს ორი საკმარისია იმისთვის, რომ უკვე რაღაც წარმატებას მიაღწიო და ფინანსებზე უკვე რა ვიცი, ამაზე თუ ვიფიქრე, ვერაფერი დამცხოვრებაში. ნენლა რაღაცები იქნება. ხო, ანუ ყველაფერი. ანუ ჩემს თავს რავი რამ ძალიან არ ვიტყვი მაგას ერთად რამდენს ვახარჯავ, თითქმის არც ვახარჯავ ჩემ თავს, მანქანას უფრო მეტს. ვხატავ ტატუებს, გრაფიკულ დიზაინერადაც ვმუშაობ და ანუ აი ესეთი რაღაცები ბავშვობიდან 16 წლიდან უკვე მოსწავლეები მყავდა გიტარაზე, ვასწავლიდი ბავშვებს, ანუ ვცდილობდი ხოლმე რომ დამოუკიდებელი ყოფილიყავი. Я, მაგრამ აი კონკრეტულად აი ისეთი მაგაზე, ანუ არ ფიქრობ, რომ აი მაგალითად ფორმულა 1-ის პილოტი უნდა გავხდე. Ну, რა თქმა უნდა, ეგ ყველაზე დიდი ოცნებაა, მაგრამ უკვე დიდი ვარ მაგისთვის, ვეღარ ზვიზამ, რაც არ უნდა მომინდამო. თუმცა, ანუ დრიფტი შემიძლია უკვე სოფლიოს გავაცნო ჩემი თავი და რა ვიცი, ყველაფერი წინ არის. Ანუ მე იქამდე არ გავჩერდები, სანამ არ მივახწევ რაღაცას და რავი, აი დიდი ოცნება, ესე ვთქვათ, ანუ ესე არ მაქვს, ერთადერთი არის ის, რომ აი ძალიან მაგარ ფლობდე ავტომობილს და შემდეგ უკვე დაკუპრებად მოვა თავისით ყველაფერი. ზუსტად მაგითვის არგებობს ხოთაშორის რომ უკვირთ რომ გოგო ვარ და სპონსორებიც უფრო მეტად მოდიან მაგ მხრივ რომ აი გოგო ვარ ცოტა მეტად სანახაობრივია და უფრო კარგი რეკლამაც არის რეალურად. ხა და კი სულ უკვირთ ყოველთვის აი ქუჩაშიც მაჩერებენ და რაღაცას რაღაცას. მანამ ხარი ანუ კარგი ანუ ხო რატო არა ვის არგებლობ იმით რომ გოგო ვარ ცუდად არა რა თქმა უნდა. აქ თბილისში მე არც მახსოვს როდის გადმოვედით და გადმოვიდნენ ჩემები, მაგრამ ანუ ხო ვიცი მაგათი მონაყოლიდან რომ რამდენად რთული იყო ეს ომი რომ გამოიარეს რაღაცა და ანუ როგორ გითხრა, აი ყველაფერი დაიწყეთ 0-დან, ასე ვთქვათ, აი ყველა აი საერთოდ ყველაფერი დაიწყეს 0-დან ცხოვრება და ანუ აი ამ თუ გარემოებაში გავიზარდე, თუმცა რთული არ იყო, ანუ ძალიან სხვანაირი ბავშვობა მქონდა, რაღაც მხიარული, ნუ რა თქმა უნდა, ბევრი რაღაც მაკლდა, მაგრამ ანუ ის არ დამრჩენია, რომ აი რაღაც არ მაქვს და ეს შურიანი და რაღაცნაირი არასდროს არ ყოფილვარ პირიქით, ანუ ზუსტად აი ამ გარემოებამ გამაძლიერა და გამხადა ისეთი როგორიც ვარ, მის ვიზანდას ახული და ნუ რა თქმა უნდა, ახლა ცუდი არ იქნებოდა, რომ უფრო მეტი შეძლებოდა ჩემებსა და მომხმარებოდნენ რაღაცაებში, მაგრამ რა ვქნა, ახლა მაგათ ყოველდავა დანაშაულებ, რომ რაღაც ომი იყო და ესე მოუწიათ ცხოვრება. არასდროს. არა, ანუ ხო, მონაყოლიდან რაღაცები ვიცი. მაგრამ ესე არა, ანუ ბებია ჩემს უყვარს ძალიან და გიჟდება და სულ ისე ხწარს ხოლმე, რომ აი ძალიან ლამაზი იყო და იქ მზეც სხვანაირად ანათებდა და რაღაც ზღაპრულად.
Ау, ай, халза джера, ру, ай, шейл, пахвал, таубрундет. Кейра, тхмауда, талиан, мой интерес, абсолютно, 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 А если ты адамианули, да, вот себе, когда адамианцу на кондес, да, ну, сара периода, если ты рой, да, рой, если мага пупуне, башил, цхоро, тарагатану, мага широм, цхоро, сара периода, лицу димаграм, а ну, когда адамианцу на кондес, танабари, уклаве, когда перса, чем я зрит. Трави, а ну, арави, суди армихари, а ну, гиндам тери, коста, гиндам, то, когда ты стали, если ты адамиани, хуманули, да, а ну, армии сами пьем. Омсат, да, кауке пробебс, да, рагац, рагорим, да, рагац, рагорим, да, рагац, мирчевни, рагац, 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 Да, вот я, аравинер да, хмаре, бат, тавианти тависгарда. Ано, арави симети ану на конде, тавианти тависгарда, да, рогорир тули тарнай гос, царе бара рогорир тули кароме, кареме бат тарнай гос, а вот цел бат, он да миахте, он имизан, срамосет таиса хавен да, отсне баки да чем ясри да вот цела белия. Койла да мен монда, ясне баста чем дек модис мизанит, ано, эсе хари да нармо вами там. Он да и повон, если ты ракат срат, магат работай. Зара вообще, чем ты смогал это дрефти, зара вообще сисхи, нам все сошем из лия отклада. А я говорю, ты ракат срат, и повон, если ты ризгамот, нахер с холбас када дебен. Да, ну, эй, сауцы работу пастеба ракат, схеда, ракат срат, ракат срат. Лукас ходуа, узнаете ли, да уйба дехалок филиши, вар сасмо сагмо шулебели шефи, кулинари, так и дебеури саинтересурам. Тотхмет ли свига упривот сам за лоши пехиро шеудги да им донезе магреби, он да им донезе хеда дрохаршит, апепс атриалебнен, залиен срапачиднен, лика зети шемус, хмайк, хуирили, гриали, магрем, эс, гавияз, реалтром, эминдо да эс. Мы хотели, а мы сгорели, что мы слуга вирвик не будем разворачивать вот сейчас. Та уйдем, я гонару был, не хватит гемриали, когда бы сам задел, так есть, если он дает косим дело. Сара улиц, пирда перемывали оба гемриали, когда бы мы могли досмаграм. Целеби гадис, we are the from pivot for scientists, or pivot for specific urialis, that guari adrenaline is no base, Zalian Berushek, whatever she modis, unda it's the quabis technology, visual headwound condes. Да, Маркла Риал, тогда меня сшибло, дро, шесть лет, идвали бы три дня, вернулся с Мара, ури сами цели гауи, да, да, михтас, что Маркла Риал, сисак мир, что мы с тобой ставим на миру, там, мы с Маркла Риал, сапкани. Им Джарска, Саут Харе, визас генерал Бару, на этот момент я сказал, что Мишлен из вас, когда я говорю, Мишлен из Гиди, кулинарий сам порошерит, сами я бибил, да, Халхи Оценопс, Европаши Шефеви, Раутелтау, Схорева, Сутмовен, Джерес, Вашлав, Айгон, Мере Меоре, Вашлав, Айгон, Мере Месан, Клиан, Вашлав, Вашлав, Шефеви, Барисманда, Сабот, Озеф, Тулиарсман, Шенарчунеба, Вашлав, Харисхис, Шенарчунеба, да. Сам Цухар, Сакатло, Джерес, Лебелия, Рамишлен, Изгиди, Сагавем, Тру, Арари, Шемасули. Чем Тауар, Мизани, Арис, Дарогорса, Седдац, Обили, Рогорс, Мокс, Сарс, Вот, Засла, Европаши, Да, Мишлен, Вашлав, Ресторан, Ше, Мисла. Родавина хорела, вот и каур система, рогорари, синтеров,
Рауи мартла и суру элементарно тидзецки махатия Мишленис варшлави да хотеби да залиян мида. Вообще би да ним дрезе востен проболот Мишленис варшлави ресторанши пехишевдга. Реалот ми макус ми за амбиција да суру или ром сакат лошига хотеби или Мишленис варшлави ани шефи. Кејле ба беорум ат квас ройс тауши аварт не биар зара гасман гам. Реалот заре у тауши аварт не лисун дейко за амбиција урсун дейко да хисте шансија дес. Таус полдрубок сакмало ти сети, да. Реално со тоа звучи нешто машина се мушеа пуни. Тоа е како салки се описа сакме со акете. Маграм. Ох, ти слоб дро да утмо, јас сакам да схоре без да спорт. Чем ше јас происи ти агресивни спорти сакам, во битаро сам да ушеа ски стреси да ски сети. Мој се ухеше од космар зизри ми гроде ба. Кариви. Бокси. Ти ми мем кауш салија на хо мегобари али чеми ромели професионали. Мочхубаре არის და моде се тука чемпион еден цуфтен ли јади се арти дарбаше ар да одиват помоќи шибс гари таа на чатот ли магиска што ја видете е сари е спорти сакево ромелис реалот им мартла ојдам заре усуче ромаги така оде се митера убрало тоа се ерти сати сат на хеори ани вардешик аргум цуфтнел тан Телс кирас ги хтеш залием чат е стај се срано. Таа мислиме сат на хвори спарингов чхуба прикрагат. Име псакате друг епсурат кое кме дебе пста. Сам за овче моди харда залием сканари. Ано сат на хвори хар агресивули типи да шенс енергија цели. Та тели кира та суене були хар залием магари. Бавше баш ја сумни кулеро гори моменти. Це роде се заклови, бавше пресе сопроши ми диоди на сада да сакле бихо конот. Ми кулда ме сопроши да туар ми диоди. Сакмаут, атара ви кавиро гауи езеро, рело чем сопроши, ама чем сопроши, укуе схој бит схоро бде, ану митхе, сагас икам да историја пски ковне рагас ма дидат, арс ма интересе бде. Рагас не рисе дига, ану, бавше пресе гори сечина гани претензија гаши, ако шоблеп тан хој цира. Деда и цида магаде чеми класеле би заудиен сопоши да мера туар мијуван чеми класеле би заудиен халагари да мера туар мијуварда. Мене реалот гауи азеро и сукое чуени агарарис. Аха уре би тамо киде булеба реалот не се сакти фили селе вард хумара. Арено ит фили селе би тамо киде булеба и сарис ро пу девинили. Талија ме уште копила. Школа ше ицро тај дрозе кеј умало од тој моменти тевни леви кауи да ицрле бит. Раса за иделе бит каде хат киле пули претура рогот сарис. Хамарану ицро гори моменти кој ам тевни уште ме го нар рагат се сети ај. Ам загреда и сети бинзури имале потара. Им дуне се таму киде буле бакондат та. Чо реалот гауи азре да, ну ис моменти кој реалот не е тевни лиар копили, кој машин му куде боди, хоа ну чиен таа зеро видзаки, мора вика таа зеро видзаки, тевни лиар копили, кој машин има умши му куде бода, сва гамо ги савали ари кода, меро вар тевни лиар видзи, ану ес чеми гач ирве бар, изда дремде магазе ут ирида магаз хо, рац мохта мохта ехла, вершет соли, хоа армок тро ис манкана, мора ара гинда твора фу тевни лиар, ајз гамо астан, олзем тавари арис. Текст ментус пикави гави е за толи и готска уреба, да. И цела горе ме дијано, рогорц медалијан со орим харе јакус. Е се ел сакац, арги икне мода екро копили гави, ке им таро нец армушо битвар икидан, апхазети, ано апхазети, ме вар тодуа апхазети дијан, е се роу ткват. Ц армушо битвар икидан да, ме икне мода екзуа, цели амбеб, са рогорц арис маграм. Икро копили гави, цин хедуа, вир мекне мода, вира најгат. Хода, медалијан сме орим харе, исарису, аку нахе ака уреба гави е за реалуба. Та гад чарта е твит гадар чени сментаури инстектира, ама мац митра ро лука ганзри ерти ад гилда гагете раме. Видз ги имам са есети. Хуш. Исав ми да чуенст хаубас ми мартва. Им адамијан епс висац рагац шинагани амбиција. Помагам окуре рагац моменти шинаган тачет. Хо арис иктундац оджахури фактори, тундац гиде рагац са есети. Ара ви се арми се нуклебаро, мак осне баши да ми харвели се и таа. Сколо тет хел, та матле цути сопелија чуени сколо. Цамо клехани арес, рај цама легајвил сколо тери.
ცხოვრობთ ერთხელ და მართლა ისე უნდა ვიცხოვრობთ, რომ სიტყვა სათქმელი გქონდეს, რა არავის შემყური არ უნდა ვიყოთ და აი არავის გასამჯეოზე არ უნდა ვიყოთ დამოკიდებულები. ადამიანები ვართ ინდივიდუალურები, ვართ არის 21 საუკუნე, გვაქვს ყველა ის შესაძლებლობა, რომ თავარი ერთი რამ. ამის განძრევა, მონდომება, ამბიცია და ისე ხისტი ხასიათი. ეს არის რა, ოცნება, ოცნება, ოცნება და კიდევ ერთხელ ოცნება. Alle cuisine. მე ვარ მარიკა შელია, 21 წლის, სწავლობ აგრონომიაზე, ვარ მომავალი აგრონომი და ვმუშაობ მებაღე. ბავშვობიდან მიყვარდა მცენარეები. ოჯახმა შემოყვარა მცენარეები და ავირჩიე ეს პროფესია, იმიტომ რომ მინდა რომ საქართველოს ავუყვავო, ესე რომ ვთქვათ, მთადამდელო და დიდი იმედი მაქვს რომ ამ ყველაფერს გავაკეთებ. პირველ რიგში მინდა რომ მქონდეს სათბური დიდი და ბევრი ხალხი მყავდეს დასაქმებული. ეს რამდენად გამომივა არ ვიცი ჯერ, მაგრამ ყოველ შემთხვევაში მინდა. მეორე მინდა ჩაის პლანტაციების გაშენება და გადარჩენა. საქართველოში კოლხეთის დაბლობი უნიკალურ შესაძლებლობას გვაძლევს და მეც მაგიტო ავირჩიე უფრო ეს ოცნება, რომ შეიძლება რომ გააკეთო, ანუ შესაძლებელია ამ ყველაფრის გაკეთება და უბრალოდ თავიდან კაპიტალი გჭირდება და ეხა საქართველოს მთავრობას აქვს ესეთი პროექტი ჩაის, როგორ ქვია, აღარ მახსოვს, მაგრამ ჩაის განვითარების ფონდი აქვს, ესე რომ ვთქვათ, რაღაც პროექტი აქვს. და მაგ პროექტში რამოდენიმე ის არის უკვე ჩართული გურიაში, სამეგრელოში არის რამოდენადაც ვიცი პლანტაციები გაშენებული. მეც მინდა რომ შევუერთ და მომავალში და ვნახოთ. მე დავიბადე დევნილების ოჯახში, დავიბადე თბილისში, გავიზარდე თბილისში, ვიზრდები აქ. ჩემთვის ეს რაღაც დამაბრკოლებელი ფაქტორი არასდროს არ ყოფილა, იმიტომ რომ არ მიგრძნია არავისგან მსგავსი აი დაცინვა ან რამე კრიტიკა, ან რამე მსგავსი მე არ მიგრძნია პირადად, მაგრამ ჩემმა წინათაობამ, რომელიც იყო პირველი დევნილები, რასაც ქვია, ცოტა იგრძნეს, იმიტომ რომ მაინც ალმაცერად უყურებდნენ საზოგადოება, მაინც უყურებდა ესე, იმიტომ რომ არ ვიცი რატო, მართლა აი ვერ ხვდები რატო უყურებ და ამ ყველაფერს ეგრე და დღემდე არ მინდა იმის დაჯერება, რომ ეგრე უყურებდნენ, იმიტომ რომ არ შემილია ადამიანში რაღაც ბოროტების დანახვა. თავიდან დავდიოდი ჩოულებრივად კერძო საჯარო სკოლაში, აფხაზეთის სკოლა არისო, ჩოულებრივად თბილისის საჯარო სკოლა იყო, კერძო უფრო სწორად. და იქაც არ მიგრძნია სხვათ შორის ეს პრობლემა, იმიტომ რომ მიუხედავად იმისა, რომ ჩემ გარშემო, ჩემ კლასში არიყვნენ დევნილები. ყველა თბილისელი ადგილობრივი იყო და მაინც არ მიგრძნია მე ეს, რომ რაღაცა მაგაზე ნაკლები ვიყავი ოდესმე. შემდეგ აქ რო გადმოვედი აფხაზეთის სკოლაში, უფრო მეგობრული გარემო დამხვდა ალბათ, იმიტომ რომ ერთი რაღაც გვაერთიანებდა, საერთი საერთო გქონდა, ეს იყო აფხაზეთი. რო ჩამოვიდნენ ჩემები აქ, ძალიან გაუჭირდათ. ყველას უჭირდა იმ პერიოდში, 90-იანები იყო და მართლა ყველას უჭირდა, როგორც ადგილობრივს, ასევე დევნილს. დევნილებს ორმაგად უჭირდათ და თავიდან მეორე ჯერ დაიწყეს სიცოცხლე, ესე რომ ვთქვათ. და ეს ცოტა რთულია და მაინც მეორე ჯერ როიწყებ ცხოვრებას, რაღაცების გადაფასება გიწევს. ცოტა რთული თემა ეს შევთვის. იმიტომ რომ ბოდიში, იმიტომ რომ ბავშვობიდან ეს რომ მესმის, რომ აი გვიჭირდა და
ესე ცხოვრობდით და ეხლა აქ ვარ. ეს ჩემთვის პირადად ძალიან დიდი მიღწევა, რომ ჩემები აქამდე მოვიდნენ. ყოველთვის ეს არის ჩემთვის სტიმულია ეს ყველაფერი, რომ ჩემებმა თავიდან შეძლეს ცხოვრების დაწყება. Патара როცა ვიყავი, ყოველთვის მაინტერესებდა როგორი იყო აფხაზეთი. ყოველთვის ვეუბნებოდი ბებიას, რომ როგორი იყო შენი სახლი. აი, რასაკეთებდი დილით რო დგებოდი. როგორი ყოფა გქონდათ და კი მიყვებოდნენ ამ ყველაფერს, მაგრამ მე რეალურად ვერ ვითავსებდი, რომ აი თბილისში ბეტონის ქალაქში ვერ წარმოიდგენ, რომ სადღაცას არსებობს ისეთი კუთხე და მხარე, სადაც სულ სიმწვანეა და ზღვა არის წინ და პალმები და რაღაც კარგი ამინდები. თბილისში სულ აქ ჩვენთან სადაც ხოროთ, სულ ქარია და ჩემთვის ცოტა წარმოუდგენელია, რომ ყოველთვის სადღაცას არის სიმწვანე, კარგი ამინდი. და თხოვე არა, უბრალოდ მამიდა დაჯდა ერთი დღე და დაგვიხატა თავისი სახლი. დაგვიხატა როგორ ცხოვრობდნენ, რასაკეთებდნენ. ზუსტად დამიხატა როგორი იყო აფხაზეთი, იქ როგორი სახლი ჰქონდათ, რამ სიმაღლე იყო, რამდენ სართულიანი იყო. ჩემთვის კერძო სახლი, აი რასაც ქვია, რომ შენი პირადი სახლი გაქ, დიდ ფუფუნებას წარმოადგენს ეხლაც, იმიტომ რომ აქ რო გადმოსახდნენ ჩემები, არ ჰქონდათ პირადი სახლი, აი ეს ოთახები, რაც დაურიგა სახელმწიფომ, მარტო ეს ჰქონდათ, ორი ოთახი ჰქონდათ მარტო და ჩემთვის წარმოუდგენელი იყო, რომ აი ერთი სახლი ჰქონდათ საძინებლად, სტუმრების მისაღებად, ცალკე ჰქონდათ კიდე სახლი იმისთვის, რომ ზაფხულში რაღაცები მოემზადებინათ, ზაფხულის სამზარეულოს რასაც ეძახიან, ცალკე ჰქონდათ სანოვაგის შესანახი, რაღაც როგორ ვთქვა, სახლი, ესე რომ ვთქვათ. ანუ ყველაფრისთვის, რომ ცალ-ცალკე სახლი ჰქონდა, ეს ჩემთვის ძალიან დიდი, ანუ პირველად რომ მივხვდი, შოკი იყო. ჩვენ ახლა სადაც ვცხოვრობთ, აქ იდგა იყო სამხედრო ბაზა, ასე რომ ვთქვათ. როცა მიწას ამუშავებდნენ აქ, როცა ჩამოვიდნენ, პოულობდნენ მიწაში ტყუებს, რაღაც ლიმონკებს და მსგავს სამხედრო რაღაც ინსტრუმენტებს, თუ რავი, საბრძოლო იარაღებს, ასე რომ ვთქვათ. ჩვენ წინ არის ზღვა და ეს ცოტა გვიმსუბუქებს ყოფას აქაურ დევნილებს, რომ ზღვას ხედავენ. აქ დაახლოებით ცხოვრობს ჩემ კორპუსში სადღაც 30 ოჯახი ცხოვრობს. აქ არის სულ 6 კორპუსი და ნუ 50 ოჯახი ზოკორპუსში 60. გააჩნია კორპუსები სხვადასხვა სიდიდის მიხედვით არის კორპუსები. და დაახლოებით ამდენი ცხოვრობთ აქ. ყველა ერთად მეგობრულად. აფხაზები არიან სხვათა შორის აქ, ვინც აი აფხაზობს, ვისაც აფხაზური კულტურა მოსდევს დღემდე, არის აქ რამოდენიმე. მართალია ახალგაზრდები არ არიან, მოხუცები არიან. ჩემი აზრით ეს კონფლიქტი ძირითადად აი მსგავსმა დაყოფებმა გამოიწვია. არ უნდა გქონდეს ჩვენ მსგავსი დაყოფები, რომ აი მე აფხაზი ვარ და შენზე ქართველზე რაღაცით მეტი ვარ. აი ეს არ უნდა იყოს. ან მე ქართველი ვარ და შენზე აფხაზზე რაღაცით მეტი ვარ. ეს არ უნდა იყოს და პირველ რიგში ეს დაყოფები იწვევს ამ ხელა კონფლიქტს. პირველ რიგში ის მინდა ვთქვა, რომ ჩვენ ტრები არ ვართ. საერთო ენის გამონახვა ჩემი აზრით ყოველთვის არის შესაძლებელი. კონფლიქტმა ჩემი აზრით
Арунда гагаборотос, ам қолапер марат чон гарче мохтеба, арунда гагаборотос, торе ту габорот деби қолапери исец аваро шетахбебас вер миахцев. Медиация срулиад араплис момцеми икнеба чон шорис, абхазебс да картолеб шорис ту чон иси ахвикван тертманец рогорц мтребат. Конфликтис могуаребис гзеби арсебобс ки. Маграм ორივე მხარეს უნდა უნდოდეს. Я Наймичко Руслан, занимаюсь дизайном, также интересуюсь архитектурой, мне это очень нравится. При размышлении я понял, что находясь где-то на улице, на крыше или же где-то еще, я непроизвольно проектирую что-то, придумываю, а если бы это было так, а что если, а правильно ли это спроектировано, например, как бы я это сделал. Об этом я очень часто думаю, и я нашел преподавателя, начал заниматься с ним. Мы сидели до 11 часов ночи. При поступлении я узнал, что нету архитектуры у нас. Мне нравится совмещение архитектуры и ландшафта, поэтому выбор у нас в университете был невелик. Я посмотрел и увидел ландшафтный дизайн. Мне это очень понравилось, я прям загорелся. А все в жизни быстро поменялось, но когда я пришел в наш университет, то я узнал, что нету набора. И есть только набор на графический дизайн. Я все-таки решил поступить на графический дизайн. Это что-то близко к этому, хоть какие-то основы я пойму. И поступил. Сейчас я на первом курсе, мне 17 лет, и я понимаю, что это интересно, это тоже мне нравится, есть, у меня есть какие-то успехи, но я больше хочу заниматься архитектурой и ландшафтом. У меня есть идея одного проекта, она возникла совсем недавно, буквально пару недель назад, и мне очень хотелось бы ее осуществить. Этот проект подразумевает озеленение крыш, создание городов, комфортных для жилья, создание таких экономичных домов, подумайте также о формах этих домов, какие они будут, сделать их экономными, экологичными. Несмотря на то, что я здесь учусь, мне больше нравится архитектура, я бы хотел туда поступить, куда-нибудь за границу, в какие-нибудь вузы. Но сейчас такая ситуация, что, скорее всего, я не получу российского гражданства и, скорее всего, не смогу путешествовать, поступать в другие вузы. Это ограничивает очень сильно. И я мечтаю увидеть мир, увидеть архитектуру других городов, посмотреть, как живут другие, взять у них что-то интересное, что-то более
комфортное, возможно, и осуществить это, свои идеи, здесь, у нас, в Абхазии. Я бы хотел поехать в Швейцарию, в общем. Мне нравятся там города. Они такие старинные, но в них что-то уютное есть. Я думаю, что это вызов самому себе, что, может быть, я сам смогу научиться архитектуре. Это очень сложно, звучит как вызов. И, возможно, я сам смогу, но мне очень нужно путешествовать, чтобы видеть другие работы архитекторов мировых. И то, что какие-то формальности могут удержать меня, не осуществить свои планы, очень обидно, что есть вероятность, большая вероятность того, что, скорее всего, я не смогу осуществить эти планы из-за каких-то формальностей. Я не смогу увидеть другие объекты, архитектурные объекты, вдохновиться, взять какие-то идеи. Я особо не зацикливаюсь на плохом и стараюсь верить в то, что я смогу все-таки выехать, познакомиться с другими архитекторами, думаю, с другими странами. Да, здесь можно с ночевкой на пару дней просто прийти и уютно обустроиться. Да, было бы очень классно, знаешь, вон там наверху типа пикника что-то сделать организованно, и чтобы люди на несколько дней тоже приходили. Я думаю, с других районов тоже друзья подтянутся. Уже на эту крепость я пытаюсь подняться третий раз, и, к сожалению, никак не удается. Как видите, здесь кругом еще лежит снег, и очень скользко до нее добраться. Это уже третий маршрут по счету, и очень множество входов есть туда, как добраться, но наиболее подходящий мы так и не смогли найти. Это вершина, самая высокая точка при граничной территории, и высота ее составляет около 500 метров над уровнем моря. Я прямо горю желанием до нее добраться уже третий раз, но никак у меня этого не получается. Хочется найти больше таких мест, таких памятников истории, и как-то собрать их, так сказать, словесно в небольшую кучку, и чтобы люди приезжали не только с других районов, но и, возможно, с России или с каких-либо иных стран, чтобы полюбоваться, опять же, этим, познакомиться с местной культурой. Думаю, еще можно поискать несколько входов. Там наверняка есть точно. Хочется найти больше таких мест презентабельных, чтобы людям нравилось сюда ездить, чтобы, опять же, вот так люди поднимались походы и устраивали пикники по пути, опять же, к крепости или каким-либо иным местам.
к сожалению, с нашим паспортом во многих местах просто не побываешь. В основном это Российская Федерация, куда можно выехать. А так хотелось бы очень сильно поездить по другим странам, увидеть их памятники, наследие, культуры, познакомиться с их культурой. Но, к сожалению, мы ограничены в этом и не имеем возможности просто выехать. Конечно, мне хочется, чтобы у ребят был выбор учиться, например, элементарно возьмем учебу, учиться в Абхазии или же какой-либо другой стране. Я хочу, чтобы они сами выбирали, где они хотят учиться, получать высшее учебное образование или какое-либо иное специальное. К примеру, опять же, сейчас открыто предложение на стажировку в ООН. Я бы с радостью туда поехал бы, но, к сожалению, у меня нет такой возможности туда поехать. И причем он стажировка для всех национальностей, без какого-либо определенного там выбора. То есть абсолютно все могут принять участие, но у меня нет такой возможности. А так бы я был бы очень рад, мой друг, близкий друг, он тоже очень хочет принять в этом участие, но у нас нет такой возможности сейчас это сделать. И вот тут некое ограничение в передвижении, опять же, я чувствую. Так что я не могу выехать, и, возможно, я бы даже прошел бы, насколько я думаю, если бы я послал заявку. Но я этого не делаю, потому что я туда попросту не могу попасть. Многие из нас также в Россию ездят, сколько людей даже, которые в Россию не уезжали, не то что уже говоря о других странах, очень много таких. Прежде всего, это то, что материально не позволяет им. Сам бы я очень хотел бы поехать, и это дало бы мне некую свободу. Например, я очень сильно хочу поехать, даже просто элементарно взять Америку. Очень интересно поездить по разным штатам, там есть свои особенности у них. Очень сильно хотелось бы побывать также в Шанхае. Это такой какой-то, скажу так, мультимедийный такой город. Там есть абсолютно все, и там очень много туристов бывает. Я ни чуточки не жалею, что судьбой уж так сложилось. Я хочу сделать некий вклад, и я пытаюсь это сделать. Мне сейчас 24 года, и я считаю то, что я немного, но хоть что-то сделал для Абхазии, и пытаюсь делать это в дальнейшем. Я училась в Санкт-Петербурге в Институте культуры и искусств. В
по специальности актер театра и кино. Вот, сейчас я служу в Абхазском театре и преподаю в детской студии «Нарт» при театре. Я могу сказать, что все роли, которые как бы я играла и играю, они все любимые. Но самая любимая роль — это роль Джульетты в спектакле «Ромео и Джульетта». Но «Ромео и Джульетта», вообще спектакль или постановка, это, наверное, символ любви, да? И человек, который никогда не любил, и эти чувства ему не знакомы, он не сможет сыграть эту роль. А вот в роли Джульетты, да, в этом персонаже, именно я нашла, вот я могу сказать, что я нашла себя. Все, что бы я хотела сказать, наверное, в жизни, да, все, что бы я хотела сказать в жизни и сделать, я это делаю на сцене благодаря этой роли, благодаря этому персонажу. Я с детства хотела сыграть эту роль. Вот я, когда училась в школе, какие-то сценки, я была Джульеттой. Когда я поступила, я читала ее монологи, смотрела какие-то постановки, да, либо фильм, как бы, я никогда не могла подумать, что я смогу и буду играть эту роль. Когда мне режиссер предложил, сказал, я в это не верила, что моя маленькая мечта сбылась. Просто именно в этом спектакле сцена была такая, где я неправильно понимаю кормилицу, да, и узнаю, что погиб Ромео. Вот, и я очень сильно выхожу из себя, как бы, ну, я что-то там подставляю, это как бы это история из моей жизни. И я не могла себя контролировать, и на вот первые 2-3 репетиции я очень сильно как бы выходила из себя, так как я вообще по жизни все близко к сердцу воспринимаю, и эта сцена меня очень сильно как бы изводила. Но я рада тому, что благодаря этому спектаклю, да, именно этой сцене, можно сказать, или этому персонажу, все, что бы я хотела сказать в жизни и сделать, я это все говорю на сцене. Я не знаю, как вообще жила без сцены, либо в другой профессии. Я вообще себя не чувствую. Мне кажется, что сцена — это как бы это моя жизнь. Это вообще другое, это какое-то неземное. Особенно спектакль «Ромео и Джульетта» — вообще неземное. Это то, что, ну, ни с чем не сравнить, вот для меня. Когда мы начали репетировать этот спектакль, как бы, у меня сразу в голове возникла такая мысль, как бы я бы, ну, это тоже, наверное, моя маленькая мечта — побывать там, да, в той стране, где, ну, где родился Шекспир, где он писал, посмотреть именно на их языке, и потому что, как сказать, вот в каждой стране какая-то своя индивидуальность, да, мы все разные. И когда актер углубляется больше, когда он понимает культуру, да, культуру, даже какие-то обычаи, и ему как бы легче становится играть эту роль, вживаться и больше понимать своего персонажа, он приближается к персонажу, и я думаю, что я бы очень хотела побывать и посмотреть не только «Ромео и Джульетта», и все спектакли, так как я фанат Шекспира, и все постановки по Шекспиру я бы с удовольствием посмотрела. Поднимаемся. Остан. Куда? Больше. Я бы исполнила свою мечту, но я бы, наверное, хотела выезжать за пределы вот нашей страны, да, как гражданин своего государства, а не другого, и свободно просто передвигаться по всему миру и смотреть все мировые постановки. Я бы с удовольствием. И надеюсь, что моя мечта сбудется. Пусть куха
یه صبوره پشت دشتا یه تلایی پشت صحرا های خالی خونه ی ماست اون بره آب اون بره موجه